გასულ კვირას ირანისა და რუსეთის წარმომადგენლებმა ხელი მოაწერეს სარკინიგზო მაგისტრალის მშენებლობას აზერბაიჯანის საზღვრისკენ. სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ ახლა ჩვენ შოთა თხელიძესთან ერთად. შოთა, გამარჯობა. როგორც ვიცით, ხელი მოეწერა ორი პრეზიდენტის თანდასწრებით, ასე ვთქვათ, ვიდეო ხაზის თანდასწრებით, ესე ორივე პრეზიდენტი მონაწილეობდა ვიდეო საშუალებით შეხვედრის, უშუალო შეხვედრის გარეშე. ხელი მოაწერეს მაგისტრალის მშენებლობას, დაახლოებით 150 კილომეტრიანი მაგისტრალის მშენებლობას, რომელიც სამხრეთისა და ჩრდილოეთის დამაკავშირებელ დერეფანში წარმოადგენდა პრობლემურ ნაწილს, ხო? რას გულისხმობს აი ამ მაგისტრალზე შეთანხმება და როგორია მხარეების, ასე ვთქვათ, მონაწილეობა აი ამ მშენებლობაში და რა შეიძლება იყოს მიზანი და შედეგი გათვლილი, რომელიც აი ამ ორ მხარეს აკავშირებს ერთმანეთთან? თვითონ პროექტი ჩრდილოეთ სამხრეთის სატრანსპორტო დერეფანი უკვე წლები არსებობს, თუმცა მისი განხორციელების ეტაპზე გადასვლა ჭიანურდებოდა, თუმცა გასული წლის მოვლენებმა ეს პროცესი დააჩქარა. გამომდინარე იქიდან, რომ რუსეთს, ასე ვთქვათ, დასავლური სივრცე და ბაზრები ეკონომიკურად, ფინანსურად ჩაეკეტა, ასე ვთქვათ, რუსეთმაც გაიმეორა ირანის საგარეო პოლიტიკური მსოფხედველობა, გულისხმობ იმას, რომ თანამედროვე ირანის საგარეო პოლიტიკური კურსი არის აღმოსავლეთით, ხედვა აღმოსავლეთით, დაახლოებით იგივე არის თანამედროვე რუსეთის გეზი აღმოსავლეთით. ანუ ამ მიმართულებით ამ ორი ქვეყნის საგარეო პოლიტიკური კურსის ჰარმონიზაცია ხდება და რისი, ასე ვთქვათ, პრაქტიკული განხორციელებაც არის ეს დერეფანი. ეს მონაკვეთი არის, როგორც ახსენე, დაახლოებით 160 კილომეტრზე მეტი მანძილის. ეს პრობლემური მონაკვეთი იყო გამომდინარე იქიდან, რომ ისტორიულად ირანს და პოსტსაბჭოთა სივრცეს სარკინიგზო კომუნიკაცია არ ჰქონდათ. გამომდინარე იქიდან, რომ ეს ორი ქვეყანა შაჰის ირანის დროსაც და შემდგომ უკვე თეოკრატიული ირანის დროსაც ერთმანეთის მოწინააღმდეგე ბანაკებში არსებობდნენ, შესაბამისად ეს კომუნიკაცია არ არსებობდა. რეალურად ეს იქნება ახალი კომუნიკაცია, რომელიც აქამდე არ ყოფილა. ეს დააკავშირებს დაახლოებით ბალტიის ზღვას, კონკრეტულად პეტერბურგს და სპარსეთის ყურესთან, ჩაბადარის პორტთან. ეს არის ირანის ტერიტორიაზე, ხოლო ჩაბადარის პორტით შემდგომ ტვირთები გაივლის პაკისტანზე, ინდოეთზე და ძირითადად ეს ორი მიმართულებაა და პლუს ეს იქნება ინდოჩინეთის ნახევარკუნძულზე, სადაც ასევე აქტიურად ეძებენ, როგორც მოსკოვი, ასევე თეირანი საკუთარ ბაზრებს და ფინანსურ ურთიერთობებს. ეს ჰარმონიზაცია თვითონ ირანსა და რუსეთს შორის არამარტო ეკონომიკური სატრანსპორტო კუთხით ხდება ასევე ფინანსური კუთხითაც. ირანი, ასე ვთქვათ, მოერგო რუსულ გადარიცხების პლატფორმას, ასევე თუ სწორად მახსოვს, მირის ბარათიც, ასე ვთქვათ, შემოიღო და რაც თავარია ბანკებს შორის თანამშრომლობა იწყება. ნუ ეს გამომდინარეობს იქიდან, რომ ამ ორ ქვეყანას პრაქტიკულად ერთი ბედის წერა აქვთ უახლოეს 10 წლეულებში, ამიტომ ორივე ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია ერთმანეთში, ასე ვთქვათ, კომუნიკაცია. ბატონო, რაც შეეხება თავად აი ამ ჩრდილოეთი სამხრეთის ნაკადებს, ხო, შენ ახსენე პეტერბურგიდან, ვიდრე ესე ვთქვათ, ხშირად თვითონ უწოდებენ ამ ჯერათ უკვე. აქამდე იყო ფინეთსაც მოიაზრებდა, ბერლინისკენ, ვარშავისკენ იყო კიდე ეს ხაზები, მაგრამ ომის შემდეგ, რა თქმა უნდა, ეს მოცემულობა შეცვლილია და პეტერბურგიდან მუმბაიმდე სახელდება ხოლმე ეს მაგისტრალი, ასე ვთქვათ, ხო, თანამედროვე მოცემულობაში. თუმცა მეორე მხარეც აქვს უფრო გალფის ქვეყნებისკენ, აი ირანიდან უკვე გალფის ქვეყნებისკენ მიმართა და ზოგადად ფიქრობენ, რომ საკმაოდ სერიოზული პოტენციალი აქვს, ხშირად ამბობენ, რომ შეიძლება ის იყოს სუეცის არხის, ესე ვთქვათ, ერთ-ერთი ალტერნატივა. ამდენად შეიძლება ასეთი მასშტაბის, ასე ვთქვათ, გამიზნულობა ქონდეს ამ თანამშრომლობას? ხო, მასშტაბებზე ეს წინასწარ საუბარი ცოტა რთულია, თუმცა ეს მონაკვეთი არის სუეცის არხის არა ალტერნატივა, არამედ, ასე ვთქვათ, ახალი, ასე ვთქვათ, გლობალური ბლოკის ერთ-ერთი სატრანსპორტო კვანძი. Ну, ესეთი თუნდაც Belt and Road 1+1 სარტყლის პროექტი კეთდება, იმიტომ რომ სუეცის არხი აირიდონ თავიდან და ეს პროექტიც კეთდება, იმიტომ რომ სუეცის არხი აირიდონ თავიდან. სუეცის არხი არის ერთ-ერთი წერტილი, რომელიც თავიდან არიდება სურთ ამ შემთხვევაში აღმოსავლურ სავაჭრო აქტორებს, არის, ასე ვთქვათ, მალაკას სრუტე, მალაიზია, ინდონეზიას მონაკვეთზე. ამ სრუტეებს ძირითადად აკონტროლებს შეერთებული
შტატები და დიდი ბრიტანეთი, ამიტომ ასე კონფლიქტის ესკალაციის შემთხვევაში ეს სავაჭრო მარშრუტები მათთვის იქნება დაბლოკილი, ამიტომაც არა ალტერნატივები, არამედ მათი პროექტები, რომელსაც ისინი ექსკლუზიურად გამოიყენებენ. ნაკლებად სავარაუდოა, რომ იგივე ერთ სარტყელი ერთი გზის მარშრუტით ასე დაიტვირთოს თუნდაც ამერიკული ბრიტანული ტვირთები, ან იგივე ჩრდილოეთ სამხრეთის სატრანსპორტო დერეფანით, ამ აქტორებმა, ასე ვთქვათ, ეს დერეფანი გამოიყენოს. თვითონ ახლა ამას აჩვენებს დრო, თვითონ ინდოეთსაც და რუსეთს შორის ძალიან აქტიურად ხდება ეკონომიკური თანამშრომლობის, ასე ვთქვათ, გაღრმავება და მოცულობების ზრდა, თუმცა ახლა ეს რა მასშტაბებზე გავა? კი ბატონო. რთული საქმელია, თუმცა იმ მასშტაბები სავარაუდოდ არ იქნება, რასაც მაგალითად სუეცის არხი ემსახურება გულისხმობ ჩინურ ტვირთებს ევროპის მიმართულებით. ბატონო, და კიდევ ერთი საკითხი, რომელიც საინტერესოა, ანუ განხორციელებასთან მიმართებაში, ხო, ერთ-ერთი სერიოზული გამოწვევა შეიძლება ჩავთვალოთ ის კონფლიქტები, რომელი კონფლიქტებიც არსებობს. ის, რომ დასავლეთის ნაწილი, ანუ დასავლეთისკენ დაბოლოება, ფინეთისკენ და ვარშავისკენ ამ პროექტს უკვე ჩაეხსნა, ეს გასაგებია. მაგრამ ამასთან ერთად ჩვენ შეგვიძლია თუ არა ვისაუბროთ იმაზე, თუ რა გავლენას იქონიებს მაგალითად აზერბაიჯანის და ირანის ურთიერთობები დღევანდელი მდგომარეობა ამ პროექტზე, იმიტომ რომ ეს პროექტი გულისხმობს აზერბაიჯანის საზღვრამდე მიყვანას აი ამ სარკინიგზო მაგისტრალის. ამასთან ერთად შემოდის პაკისტანის ელემენტი, ამბობენ, რომ პაკისტანი მიუხედავად აი ამ კონფლიქტისა ინდოეთთან მზად არის საკუთარ ტერიტორიაზე განიხილოს აი ეს სატრანსპორტო, სატრანზიტო დერეფნების მოწყობა, რომელიც ასევე თქვათ მაგალითად საზღვაო გამოყენებას მთლიანად ამოიღებს ინდოეთიდან ვიდრე მართლაც პეტერბურგამდე, ხო? რამდენად შეიძლება ამ კონფლიქტების რეალურად თავიდან არიდება პროექტის განხორციელებისთვის? ჩართული მსხვილი მოთამაშები ხდებია, რომ შეიძლება ეს დერეფნები არ იყოს ისეთივე სტაბილური, როგორც მაგალითად სხვა დერეფნები იყო აქამდე, ამიტომ ერთ ალტერნატივას არ ამუშავებენ, ამუშავებენ რამდენიმე ალტერნატივას. იგივე ამ ჩრდილოეთ სამხრეთის სატრანსპორტო დერეფანს აქვს სხვა ალტერნატივაც, მაგალითად აზერბაიჯანის თავის არიდების მიმართულებით, ეს არის კასპიის ზღვის საზღვაო მიმართულება, ასევე ჰიპოთეტურად განიხილება ყაზახეთი, თურქმენეთი, ავღანეთი, პაკისტანის მიმართულება, რაც ახლა საკმაოდ ჰიპოთეტურია დღევანდელობისთვის, რამდენად განხორციელდება ეს მეორე საკითხია. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი თვითონ ორი პორტის, ან ირანული ჩაბადარის და პაკისტანური გვადარის დაკავშირება, იმიტომ რომ გვადარის პორტი არის ჩინური ტვირთების, ასე ვთქვათ, ჰაბი, რომელიც ასე ვთქვათ, თავს ირიდებს მალაკას როტეს, არიდებს თავს და ნუ გვადარის პორტიდან უკვე ინდოეთთან დაკავშირება. თანამედროვე ობაში, ასე ვთქვათ, აზიის დიდი აქტორები ხვდებიან, რომ გარკვეულად ასე ვთქვათ, პოლიტიკურ კონფლიქტებს ანაცვლებს ეკონომიკური თანამშრომლობის მიმართულება, იმიტომ რომ ხვდებიან, რომ პოლიტიკური კონფლიქტები ყველა ქვეყანას ხევს უკან ეკონომიკურად და ის, ასე ვთქვათ, კეთილდღეობა, რაც აქამდე არ ქონია აზიურ სამყაროს, აი ამ კეთილდღეობისგან მათ აშორებს. ამიტომ ხდება ასე ვთქვათ, პოლიტიკური კონფლიქტების მეორე პლანზე გადაწევა და ძირითადად აი ამ სატრანსპორტო ეკონომიკური სავაჭრო ურთიერთობების გაღრმავება და ნუ ასე ვთქვათ, პაკისტანი, რომლის ხელისუფლებაც დღეს საკმაოდ ასე ვთქვათ კრიტიკულად არ, მაგრამ არ მოიაზრება იმ ბანაკში, ევრაზიული ინტეგრაციის მომხრეთა ბანაკში, ისიც კი თანახმაა აი ამ სატრანსპორტო დერეფნებით ინდოეთთან დაკავშირებას, ირანთან დაკავშირებას და ნუ ჩინეთთან უკვე ეს დაკავშირებული. კი ბატონო, თუმცა ცხადია კონფლიქტები რჩება და ისინი უნდა მოვიაზროთ როგორც ერთ-ერთ თავარ გამოწვევას ამ პროექტების განხორციელებაში, ხო? კი, თუ მთავარი მესიჯი რაც ამ შემთხვევაში პეკინს აქვს აი ამ ევრაზიული ინტეგრაციის მიმართულებით არის ამ სივრცის აქტორების მიმართ თხოვნა და მოთხოვნა, რომ ეს კონფლიქტები დროულად იქნას გადაჭრილი, თავიდან არიდებული, გარკვეული შიდა პროტესტები, დაპირისპირებები, ეგრეთ წოდებული რეჟიმ ჩეინჯები მაქსიმალურად იყოს თავიდან არიდებული. თუმცა, ნუ ეს ჩინურ ძალაუფლებას ცდება ამგვარი სტაბილიზაცია, ამიტომაც არის, ასე ვთქვათ, სიძინპინის ერთ-ერთი მთავარი მესიჯი ამ აზიის აქტორების მიმართ ეს. კი ბატონო, მადლობა შოთა.